მშვიდობის და მოკლე დღის მთავარი ამბების შესახებ, რომელზეც მეცხრეახის საინფორმაციო სამსახური ამ წუთებში მუშაობს. 9 საათზე ბოლო ინფორმაციები ლოპოტის ხეობიდან რა ხდება ამ წუთებში იმ ტერიტორიაზე, სადაც მეორე დღეა საქართველოს ძალოვანი უწყებების სპეცოპერაცია მიმდინარეობს. ცოტა ხნის წინ სოფელ ლაფანყურში დამატებითი ძალები შეიყვანეს. სატვირთო ავტომანქანებისა და ჯიპების გარდა ხეობაში შევიდა სასწრაფო დახმარებისა და კატასტროფის ბრიგადები. Ეს ბოლოს ცნობილი ხდება დაღუპულთა ვინაობა. 9 საათზე ვინ არიან ისინი? ღუდუშაურის კლინიკასთან ჯარისკაცები მშობლები იკრიბებიან და მათი შვილების ადგილსამყოფელისა და ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციას ითხოვენ. რაც შეეხება დივერსანტთა დაჯგუფება, შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით 11 მოკლულია, ხოლო ალყაში იმყოფება დაჯგუფების 6 წევრი. არ ვისაუბროს, როდის მოხდება მათი იდენტიფიცირება. Გაურკვეველი ვითარება მძელებთან დაკავშირებით. 9 საათზე რა ეჭვებია გატაცებულების მშობლებს და რა სწყვებიან ისინი მეცხრე არხის ჟურნალისტებთან? მოხდა გატაცება ან გატაცების ინსცენირება? ამბობს ერთ-ერთი დაკარგულის მამა. კითხვებს აჩენს ის ფაქტიც, რომ თავდაპირველად 5 ახალგაზრდის გატაცებაზე გავრცელდა ინფორმაცია, თუმცა მოგვიანებით ეს რიცხვი სახელმწიფო მედიის ცნობით 10-მდე გაიზარდა. 9 საათზე რატომ არავინ საუბრობს შეარაღებული პირების მიერ მძევლების აყვანის მოტივზე? Ესე 9 საათზე რა წერს უცხოური მედია საქართველოსში შექმნილი სიტუაციაზე და როგორ აფასებენ ექსპერტები და ანალიტიკოსები ლოპოტის ხეობაში დივერსანტთა დევნის ოპერაციას? დღის მთავარ გამოშვებაში ვერსიები, ეჭვები და კითხვები, რომელიც ინფორმაციის დაბლოკვის პირობებში მედიასა და საზოგადოებას უჩნდება. ეს და დღის სხვა მთავარი ამბები 9 საათზე მეცხრე არხზე. დაალოდეთ დღის მთავარ გამოშვებას დროებით.